დარწმუნდით, რომ ყველაფერი კარგად ჩავიდა. გავიდეთ ეხლა ზღუდეზე. ამ იარაღზე არის მილიონი რაღაცა. რამოდენიმე ქვეყნის გერბზეც კი, მოზამბიკის დროშაზე ახატია აი ეს. ესა და თოხი. იქაც რაღაც მუშათა კლასმა გაიმარჯვა და რა. ჩემთვის პირადად ეს იარაღი არის მშობლიური. ანუ მე ქვათა ხნისა ვარ, 52 წლისა ვარ, ანუ ჩემ დროს ეგ რაღაცა მაგარი თოფები და ამერიკულები და რამე არ იყო, იყო ეს. სკოლაშიც ამას გვასწავლიდნენ, ახლა სამხედრო კათედრები სამწუხაროდ აღარ არსებობს, გადავწყვიტეთ ქართველებმა, რომ პერაშკები ჭამა ვისალო და იარაღი აღარავის აღარ უნდა. არა, იარაღი რო გინდოდეს ავადმყოფი უნდა იყო, მაგრამ საჭიროა რა, რომ მოგიკაკუნებენ, მერე რას იზავ ძია, დივანზე რო წეხარ და რაღაც. ასე რომ ჯობია. მოდი. ხო, კიდე რა უნდა მეთქო. შეხედეთ აქ ავტომატურიც და ერთჯერადი სროლად. ეხლა ამას გაუქმებ।